ჩაპარებული ყავს თუ არა, ეგ არ ვიცი, ოღონდ ყველაფერი დანარჩენი ვიცი. We listen and we don't judge. როდესაც მეზარება შენი მეცადინეობა, გეუბნები, რომ დაიკიდე სკოლაში არ წახვიდე, თქო. არ გაგიკვირდა? და მერე როდესაც მოვიწყდება, ვამბობ რომ დაულიე, მაგრამ არ დამილევია. ეგ არ არის კაი სანქცია. We listen and we don't judge. ხანდახან როცა მეკითხები სად მიდიხარო, გამოპრანჭული რო ვარ, გეუბნები რომ მეგობრებთან მივდივარ, მაგრამ რეალურად დეიტზე მივდივარ ხოლმე. დეიტი რა არის? დეიტი რა არის? პაიმანი? პაიმანზე კი. კაი. კაი. ანუ მისაღებია ხო? გაწყობს? ცოტათი მწყინს. რატო? რომ არ მეუბნები მაგას, მაგრამ კაი არ ვიცი. კაი, შემდეგში გეტყვი ხოლმე, კაი? ჩაეტყვი. We listen and we don't judge. როდესაც რაღაცა დებილობის ყიდვას მთხოვ, გეუბნები რომ ფული არ მაქვს. ვიცი. იცი? ყველაფერი ვიცი. ხო? ერთხელ ცხოვრებაში დამეზარა სკოლაში წასვლა და ვთქვი რომ გავცივდი, მაგრამ არ გამიცევია, არ გავცივდი და მერე დღეში ეგრევე კარგად გავხდი. პატარა მაიმუნია რა. ერთხელ ცხოვრებაში. მხოლოდ ერთხელ? მხოლოდ ერთხელ. კაი, თუ ერთხელ არის გაპატიებ. We listen and we don't judge. შენ როდესაც მეუბნები რომ არ დაულიო კანის წყალი, ხანდახან მოვიწყდება და ვსვამ. კაი. We listen and we don't judge. შენ როცა არ გინდა ხოლმე შენ ვიდეოები რო გადაგიღო, მაინც გიღებ ჩუმად და მერე TikTok-ზე ვდებ შენს ვიდეოებს. ეგ ვიცი, მარიც ეგრე აკეთებს. ანუ რანაირად იცი ყველაფერი? ჩაპარებული ყავს თუ არა, ეგ არ ვიცი, ოღონდ ყველაფერი დანარჩენი ვიცი. We listen and we don't judge. შენ როდესაც მეუბნები რომ არ ვჭამო რამე ტკბილი. ანუ მე როცა გეუბნები რომ არ ჭამო, შენ მაინც ჭამ. ერთი ორი ცალს ხო? ერთი ორ ცალს თუ ერთი ორი ცოტა მეც. ერთი ორი ცალს კი. მიყვარხარ. მეც.